გოგო, როგორი კაბა გაცვია, გოგო. მოდი გოგოს. მე მაგაც ერთი. დანი, კარგი. დილა მშვიდობის. დანიკო წაიყვანა ზურა, მე ვეკო მიყავს დედიკოს. და მერე დედიკო მიდის სამსახურში. დღეს იცით რა მაგარი ამინდი გვაქვს? ნახეთ რა მაგარი ამინდი გვაქვს ხალხო, ბატონო დე? άλλη Δευτέρα. ორშაბათს გაქვს ბოლო ექსკურსია, ხო? ხო. Το δικό μου σχολικό όταν ήμουν μικρή. ხო, დე. Ήμουνα 3 χρόνων. ხო, დე. მისი ბაღის ავტობუსი დაინა. ავტობუსი, ბაღის ავტობუსი. წამოდე. ხო და σχოლიკო ქვია. ხო, σχოლიკო ქვია ბერძნულად და ქართულად ქვია ბაღის ავტობუსი. წავედით? ხო. თორე დაგვაგვიანდა. ევე გოგო დავტოვე. მშობლებთან ერთად ცოტა ხანი ვიჭუქ-ჭუკე. ხო და ეხლა წავედით გაჩერებაზე. და დღეს სამსახურს მერე უნდა გავიარო ადვოკატთან. და მე ამინდი არის სასწაული. დიდი სიამოვნებით წავიდოდი ზღვაზე. ძალიან, ძალიან დიდი სიამოვნებით. მაგარი ამინდი, აი ნაცეცი, ნაგლეჯი ღრუბელის არ არის. ხო და წავედით გაჩერებაზე. წავყვეთ ავტობუსს. სამსახურისკენ და არა ზღვისკენ. რა? მითხარი რა გინდა? მოფერება გინდა? მოდი მოგეფერო. მოდი მოგეფერო. მოდი მოგეფერო. ბურდღუნა. შე ბებერო შენ. შე ბებერო შენ. კიდე მოფერება გინდა? შენ კიდე მოფერება გინდა გოგო? რა? კიდე მოფერება გინდა გოგო? შენ ლამაზი გოგო ხარ? ჰა? სიბერემ ვერაფერი ვერ დაგაკლო, მაინც ძალიან ლამაზი ხარ. დავიღალე შენი მოფერებით. გიყვარ არ? გიყვარ არ? მე ძალიან მიყვარხარ. ძალიან მიყვარხარ, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი ხანდახან არ გესმის და არ მიჯერებ. დავიღალე მოფერებით. მომე თათი. თათი მომე. ელა. მომე თათი. თათი მომე, მომე, მომე. ელა, δώσε μου το πόδι. მოგეფერო? არ მომცემ თათს? თათს არ მომცემ? შენ ლამაზი გოგო ხარ? ქშია? ქშია? ქშია გოგო? რა არის? ჩემო ხარ, ესეთი გოგო მყავს მე, ესეთი ლამაზი. აი მე დედა როგორია? აი მე როგორია? სიხარულო. კაი გოგო ხარ შენ. წავედი ახლა მე საქმეები მაქვს გასაკეთებელი. ბურდღუნა. კიდე მოგეფერო? კიდე მოგეფერო? ა? არ გეყო? ბევრს გეფერები გოგო. მოფერებაში კი არ მიხდიან ფულს მე, ა? გესმით ჭიკ-ჭიკი? რა ბედნიერება ამ ჭიკ-ჭიკის მოსმენა. ხა გამოვედი სამსახურიდან. ხო და ისეთი კარგი ამინდია, ვაიმე მზეს. არაფერი არ სჯობს მე მგონი. როგორ ჭიკჭიკებენ. ხო და მივდივარ ეხა ადვოკატთან. ზურა არის წასული დანიკო ბოდიშით ევეკოსთან და მერე წავა დანიკოსთან. საპიოთი გადავწყვიტე რომ გადამეჭრა გზა. დღეს სხვათა შორის არის წითელი ჯვრის დღე და ეტყობა რაღაც ღონისძიება არის ამ დღესთან დაკავშირებით. არ ვიცი ზუსტად. რაღაც იქნება, იმიტომ რომ წითელი ჯვრის მანქანებია აქ ირგვლივ. საინტერესოა. პირველადი დახმარების ინსტრუქტაჟი, არ ვიცი, ვერ გეტყვით. რო არ მოგატყვილოთ, ნახე როგორ არის ჩამწკრივებული მანქანები. ხო, სავარაუდოდ. საინტერესოა. მოგვიანებით სავარაუდოდ იქნება რაღაც ორგანიზებული საჩვენებელი რამე პირველად დახმარებასთან დაკავშირებით, ან ზოგადად წითელ ჯვართან დაკავშირებით ორგანიზებული ღონისძიება, არ ვიცი. არ ვიცი ზუსტად რომ არ მოგატყვილოთ, მაგრამ ის დაზუსტებით ვიცი, რომ წითელი ჯვრის დღეა დღეს. მიყვარს ზაპიო. ნახეთ. სილამაზეა. ბუნება. სიმწვანე. მენატრება ჩემი წყალტბო. წყალტბო ხო სიმწვანეშია ჩაფლული. რაც არ გაკლია წყალტუბოში არის სიმწვანე. მაკლია მესიარული. ნეტა რამდენი მაქვს გავლილი დილის მერე, რამდენი კილომეტრი მაქვს გავლილი. მაკლია სიარული. ფეხით რო დავდივარ ისევ დიდი სიამოვნებაა, ფიზიკურად იქედან ვერაფერს ვერ წამოვყვებოდი. მაგრამ სიამოვნებს კიდევაც ესე ფეხით სიარული. ჰერმესის ჩანთები ხო არ გესიამოვნებოდათ? აი ეს თეთრი. ან აი ეს კიდევ ესენი. ხო და ასევე რას იტყოდით ჰერმესის უნაგირზე. საშაქრე ღირს მხოლოდ 385 ევრო. ვინ მოსულა? როგორ ხარ? რა შევიღრუტა? უნდა გენადალე? კოკა-კოლა მიყიდე. დავჭერი მოკლედ ბატატი, რომელიც აღმოვაჩინე, რომ მქონდა შემორჩენილი და დავუმატე ორეგანო, სუსულოდნავ ზეთი, აი თითქმის არ დამიმატებია ერთი სიტყვით, ძალიან ცოტა. და ცოტა მარილი და წავა ეხა აეროგრილში. ასევე გავაკეთე ორთქლში გამოტარებული ბრინჯი მოხრაკულ ვერმიშელთან ერთად, აი ესე გამოიყურება. და არის ძალიან ძალიან გემრიელი ეს ოდნავ მოხრაკული ვერმიშელი ძალიან უხდება და ცოტა კურკუმა მაქვს დამატებული. ესეც ჩვენი მოხარშული ყაბაყი, ქორფა. და ამას დავუმატებ ზეითუნის ზეთს და ცოტა ლიმონის წვენს. ესე ჩვენი ბატატი, რომელიც შევწვი აეროგრილში, გავაკეთე ძაძიკი. ევეკო გიждდება და მას შემდეგ რაც დანიმ დაიწყო კატლეტის ჭამა და ვაგემოვნე, არის უგემრიელესი, ვცდილობ კატლეტი გავაკეთო ძალიან ხშირად. ხო და ესეც ასე. ბრინჯიც მზად არის, გუფთაც მზად არის. მოი, გუფთა არ მიჩვენებია. რა საყვარელი დაიკო ყავს დანიელუშკას, ეველიკუნამ წამოუღო სკოლიდან კატლეტი ღუმელში გამომცხვარი კარტოფილთან ერთად. ღუმელში არა. ხო, დედა, ბიფტეკია მე პატატეს ფურნუ. ფურნუ ლეი. όταν λέει ფურნუ ენოი ღუმელში გამომცხვარი, დე. აა, ღუმელში გამომცხვარი და მეთქი შენ არ გიჭამია თქო და არაო მეო ვჭამეო, მარაო ესო დანიელასთვის წამოვიღეო, ეტყოო მასწავლებელმა მიცა, ანუ ზედმეტად იყო და კირიანანა. ხო, კირიანანა წაკვალელი დაიკო ყავს, რა ქნა ის? მეცადინეობს ზაგერი. ითვლის, ითვლის, ითვლის..